ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა და ღია საზოგადოებამ ახალი ვებგვერდისა და კვლევის სახელმწიფო არქივების ღიაობის შეფასების შესახებ პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციაზე ისაუბრეს იმ მიღწევებსა და გამოწვევებზე, რომელიც არქივების ღიაობის კუთხით არსებობს საქართველოში. შეფასების შედეგები ცხადყოფს, რომ ყველა ქვეყანა, მათ შორის საქართველო, საჭიროებს საკანონმდებლო დონეზე ცვლილებებს. მეტი ღიაობის უზრუნველ საყოფად. შემუშავებული არის რეიტინგი, რომელიც გამოქვეყნებული არის საიტზე, რომელიც შექმნა IDFI-მ თავის პარტნიორებთან ერთად. ეს კვლევა თითოეულ ქვეყანაში ჩაატარა დამოუკიდებელმა მკვლევარმა, ის შეიძლება წარმოადგენდეს რომელიმე ორგანიზაციას, ასევე შეიძლება იყოს ინდივიდუალური მკვლევარი, რომელსაც გამოცდილება აქვს არქივებში მუშაობის, და ჩვენ შევაფასეთ რამდენიმე პარამეტრით, რომელიც შევიმუშავეთ მეთოდოლოგიაზე დაფუძნებით. საიტი ვებგვერდი ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში სახელმწიფო არქივების ღიაობის შესახებ პროექტმა მოიცვა 10 ქვეყანა, ევროპაც, კავკასიის ქვეყნები, ასევე უკრაინა, მოლდოვა, ცენტრალური აზიის ქვეყნები, რუსეთის ფედერაცია და ჩვენ ამ 10 ქვეყანაში შევაფასოთ 18 სახელმწიფო არქივი